Tenori, vano dura venite! Vano dura belize voisistuis qovelgre 100 kilometrs gadis. Kutaisidan Tbilisamde. Tumtsa simgheris siqvarulistuis dakharjulma drom da energiam gaamartla. Chemi pirveli dghe voisigo zalyan saintereso. Amodrovlat zalyan rtuli. Scenaze ro davdeki qelaperi zedmeti gantsdebi davdove kulisebshi. Na gavedi im shemartebit ro ai ერთ-ერთი მაინც უნდა მომიბრუნდეს. აი ანრი რო შემოტრიალ და აი მაგდროს უკვე იყო აი სრული ბედნიერება ჩემთვის. მთელი ცხოვრება შემიცვალა ამ ერთმა დაჭერა. სულ სხვადასხვა ჟანრები გვაქვს ორივეს. ის სოული, პოპი და განსხვავებული მანერა აქვს. არ ვიცი, მე არ მახსოვს. ძალიან ნერვიულობდი, თანმიტომდეს ცოტა შეუძლოთ ვიყავით მეც და ალექსიც. მაგრამ ალექსის ყველაფერი მახსოვს, როგორი მღერა, თითოეული მანერა, ჩემი არ მახსოვს. მე როგორც მწვრთნელი პირველ რიგში ამაყი ვარ, ძალიან ამაყი ვარ, რადგან ჩემს უძვირფასეს კოლეგებში ერთადერთი ვიყავი, რომელიც ამ ბიჭებს მოუტრიალდა. როგორც წესი ასეთ პროექტებში ნაკლებად სწალობენ კლასიკურ მუსიკას, ვანურჩება. მოვიდა აბსოლუტურად სხვა ვოკალით, სხვა მანერით და შემდეგ მასში აღმოვაჩინე ისეთი ლირიული ტენორი, რომელიც იშვიათობა დღევანდელ სამყაროში. ძალიან კარგი სიმღერა ამირჩია ისევ ანრი. მართლა ვინდობი მის გეუბნებას, ერთი მომენტიც კი არ მქონია, რომ ვიცი რა ანრი ეს არა. სულ ისეთ სიმღერებს მაძლევს, რომ ჩემშიც როზის. და ეს არის პროფესიონალიზმი, რა თქმა უნდა, ხედავს რა არის შემთთვის საჭირო და იმას გაწვდის. იცი რა არის? აი დაბოლოებებზე. გაუგერებელი ხარ ახლა. ხო, კი. და რაღაცები არ მომეწონა. ესედაც ხო, ცოტა დიდი პრობლემები მაქვს და მოგვარდები ნოკაუტამ. დავიღალე თქვენი პრობლემებით, იცი. ბოდი. მაგ პრობლემები არავის არ ჭირდება.
ცოტა დამბურჯგვა, იცი? აი, ცრემლებამდე! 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 არ შეიძლება ასეთ შესრულებაზე მე კომენტარი არ გავაკეთო. ჩემთვის ეს პროექტი ვანო ტურაბელიძეს ნიშნავს ამ ეტაპზე. მადლობა ესე მინდა დავამატო ხახნო ქოჩებო დარბაში რამოდენიმე გოგო იდგა და ტიროდა უბრალოდ ამას რომ ღერო და ეს ბავშვი იმიტომ ეს არის ისეთი გაკეთებული ისეთი ნამდვილი ეს არის ის დაუფასებელი მიმართულება ზოგადად დღევანდელ თანამედროვე მუსიკალურ სამყაროში რასაც არ ვცემთ პატივს არ მიყვავს ბოლომდე და აი არ ვუდგევართ გვერდით აი ეს არის ეს არის ვოისი ეს არის ნამდვილი ხმა. ეს არის ნამდვილი ხმა. მე ვიცი არ ვეპარება რომ ეს ბიჭი უნდა დარჩეს პროექტში აუცილებლად.